მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩანაწერით გაჩვენებთ Fiat 501 გავრცელებულ პრობლემას, ეს არის სტუპიცის პაჩევნიკის პრობლემა, რომელიც იშლება, ფუჭდება და შემდეგ ხმა აქვს საკმაოდ დიდი, ვიბრაციაც არის მანქანაში და შემაწუხებლად ისმის ხმა. ბევრი ვერ ხვდება რისი ბრალია. ჩემ შემთხვევაში ეს არის წინა მარჯვენა პაჩევნიკი, მგზავრის მხარე, რომელიც ჩაშლილია და აქვს საკმაოდ დიდი ხმა, ვიბრაციაც და ზოგს ერევა გრუში წელის ხმაში, ზოგს ერევა რაღაც პერედოკში, რაღაც პრობლემები აქვს და ასე შემდეგ. სინამდვილეში არის ეგრეთ წოდებული სტუპიც პაჩევნიკი უნდა ინახოს პირველ რიგში. ეხლა მოგასმენინებთ ხმას, აი ესეთი ხმა აქვს სიარულის დროს. დაახლოებით 48 ცელ, 20-დან 43-მდე და უფრო მაღლა, უფრო ძალიან დიდი ხმა აქვს. აი გესმით კიდევაც ხმა, ასევე ვიბრაცია, აი პლასმასები ყველაფერი ხმაურობს, ანუ ის ხელა ვიბრაცია აქვს, რომ ხმა ძალიან დიდი. ეს პრობლემა მომდინარეობს აი ზუსტად აი ამ პატარა პაჩევნიკით, რომელიც ახალს გირჩევთ დააყენოთ და მჭირდება ამას ცოდნა, უნდა ხელოსანი, რომელიც გარკვეული იქნება ამაში, უნდა გამოიყოს ისე, რომ არ დააზიანოს ABS-ის დატჩიკი, ეგრეთ წოდებული და უნდა ამოპრესოს ეს ძველი და ჩაპრესოს ახალი. არ შეიძლება ზედა ჩაქუჩის დარტყმა და სხვა რამე, იმიტომ რომ აფუჭებს თვითონ ამ პაჩევნიკს. ABS-ის დატჩიკიც გირჩევთ ფრთხილად ამოიღოთ, ვიწვალეთ საკმაოდ, მაგრამ გადავარჩინეთ. აი ესეთ დონეში იყო ჩაჟანგებული და ძლივს ამოვიდა. აგერ შედეგს ხედავთ, რო გაკეთდა. ან ჯერ ასეც ავუწევ, უფრო გაიგოთ. და ასე მოგასმენინებთ ძველ ხმასაც მაინც, რომ შედარება გააკეთოთ.